Გამოდენიმე რჩევას თავიდან გავიმეორებ და დაიმახსოვრეთ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. პირველი ეს არის, რომ პანიკაში არ უნდა გაყიდოთ, ემოციით არ უნდა იყიდოთ, არ უნდა ფიქრობდეთ იმას, რომ აი სულ რატო ზემოთ არ მიდის, ან იმიტომ რომ თუ სულ ზემოთ წავა, როგორ იყიდით? ანუ ბირჟა ეს ფასის კოტირება ხდება. და შესაბამისად ხან ჩამოვა ხანავა, ამიტომ ამან არ უნდა შეგეშინოთ და არ უნდა მოხდეს ესეთი პანიკური გაყიდვები და მერე ეიფორიით და ასე შემდეგ. ეს სიმშვიდეში უნდა გააკეთოთ, ჩვეულებრივი სამუშაოა. გახსოვდეთ, რომ როცა ყიდულობთ ტოკენს ან კოინს და ეს შემდეგ ფასი იცვლის, ხან ზემოთ, ხან ქვემოთ. გამოცან არის ის, რომ ჩამოიწევა, იყიდოთ, აიწევა, გაყიდოთ. ეხლა დამშვიდდა ბაზარი და ზემოთ წავიდა. ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება 10 საათიდან 11-12 საათამდე ეს პერიოდი, თუ რას იზავს ბაზარი მაშინ. ასევე დღის დახურვისას, დღის დახურვა იცით, ბევრჯერ მითქვი 4 საათზე ხდება ჩვენი დროით, ღამის 4 საათზე. ამიტომ სიფრთხილე ყურადღება და მიეჩვიეთ სტოპ-ლოსის დაყენებას და take profit-ის, ვისაც გაქვთ ამის ტექნიკური შესაძლებლობა, პლატფორმა თუ გაძლევთ ამის საშუალებას. სხვა შემთხვევაში, შეცვალეთ პლატფორმა და აიღეთ გადადით უფრო ასეთ მოქნილზე და უფრო დაცულ პლატფორმებზე. აბა წარმატებას გისურვებთ. ვეცდები კიდევ ერთი ფერი ჩავწერო უკვე 10 საათის შემდეგ, ნახოთ.